გამარჯობათ, ეს არის ვიდეო სასიყვარულო თემაზე. რადგან შემოდის ძალიან ბევრი თხოვნა, რომ გავაკეთო სასიყვარულო თემასთან დაკავშირებით. კითხვები არის სხვადასხვა გვარი და ამიტომ გადავწყვიტე, რომ იყოს ასე ვთქვათ, უკვე ჩვენთვის კარგად ნაცნობი თემა, რას ფიქრობს, რას გრძნობს, რას მოიმოქმედებს. რადგან თვალყურს ვინც ადევნებთ ჩემს YouTube არხს, ხართ ძალიან ბევრნი, კითხვებიც შესაბამისად არის ძალიან ბევრი და მინდა რომ აი ამ ვიდეოში რაღაცნაირად შემოისაზღვროს თითოეული თქვენთაგანის კითხვები. რაც შეეხება იმას, რომ ზოგიერთ თქვენთაგანთან რეზონირდება, როგორც აკომენტარებთ ჩემი გაშლები, ზოგიერთთან არა. პირველი არკანებისგან, როდესაც მე ვიღებ არკანებს, პირველი არკანი, მეორე, მაქსიმუმ მესამე არკანი, თუ არ შეეფერება თქვენ მდგომარეობას, თუ თქვენ მასში ვერ ამოიცანით თქვენი სიტუაცია, აღარ უყუროთ ვიდეოს, გამორთეთ და ეს ნიშნავს იმას, რომ ეს არ არის უბრალოდ თქვენი გაშლა. შეგიძლიათ ან სხვა ვიდეოს უყუროთ, ან აირჩიოთ სხვა ვარიანტი, ან ჩვენს ქართულ YouTube სივრცეში არის არაჩვეულებრივი ტაროლოგები, რომლებთაც მინდა დიდი მადლობა უთხრა იმისათვის, რომ არიან ასეთი კარგები და არჩევანი დიდია, შეგიძლიათ უყუროთ ნებისმიერ მათგანს. არა მარტო ქართულ YouTube სივრცეში, არამედ საერთოდ ზოგადად ძალიან ბევრი ტაროლოგი არსებობს YouTube არხზე. გისურვებთ წარმატებებს, ვისთანაც რეზონირდება ჩემი გაშლები, დარჩით ჩემთან და დავიწყოთ. იქნება ორი ვარიანტი. ტრადიციულად პირველი ვარიანტი, კონცენტრირდით თქვენს რჩეულზე, და მეორე ვარიანტი, რათა გაგვიადვილდეს არჩევანის გაკეთება, ამისათვის დავხმაროთ მინერალური ქვები. პირველი ვარიანტი, უდაბნოს ვარდი, მინერალი არაჩვეულებრივი, და მეორე ვარიანტი, ყველასათვის ნაცნობი, ფიროსი. მეორე ვარიანტი, დროებით გადავდოთ და დავიწყოთ პირველი ვარიანტი, ვინც აირჩიეთ უდაბნოს ვარდი. იმედი მაქვს, რომ კონცენტრირდით თქვენს რჩეულზე, წარმოიდგინეთ ის, მისი გარეგნობა, მისი ხმა და დავიწყოთ. რას ფიქრობს თქვენს შესახებ? აქ თქვენთან ცოტა მძიმე სიტუაცია არის. ადამიანი ღელავს, ადამიანი ნერვიულობს. ნახოთ, რაშია საქმე, რამ გამოიწვია მისი აი ასეთი მღელვარება. როგორც ჩანს, ადამიანს ლოდინი უკვე აღარ შეუძლია, უჭირს ძალიან. და ასევე სიშორე, რაც არსებობს თქვენს შორის, ეს შეიძლება პირდაპირი გაგებით იყოს შორს, ანუ წასული სადმე თქვენგან, ან უბრალოდ გაცივდით თქვენ მის მიმართ, გრძნობას აღარ ამშღავნებთ. აი ეს არის ადამიანისთვის გაუსაძლისი და აუტანელი, ასე ვთქვათ. კიდევ რას ფიქრობს თქვენზე თქვენი რჩეული? ნახოთ. ნოსტალგიებში ადამიანი, ძალიან უყვარხართ, ძალიან სურს მოსვლა, რადგან თქვენ ხართ მისი შანსი, მანეს იცის და იხსენებს წარსულს, ასე ვთქვათ, რაღაცა მოვლენებს, რაც უკვე მოხდა თქვენ შორის, იხსენებს დიდი სიღბოთი, დიდი სიყვარულით.
კიდე რას ფიქრობს თქვენზე? კიდე ცოტა გაბრაზებული არის, უკმაყოფილო არის, რადგან თქვენ ხართ ძალიან სამართლიანი. ძალიან აი ისეთი ცოტათი ცივი ხართ მის მიმართ, რადგან თქვენი აზრით არ იმსახურებს ის ამ ეტაპზე ყურადღებას. არ იმსახურებს. მაგრამ, როდესაც ის იხსენებს თქვენს ასე ვთქვათ, გარეგნობას, თქვენს რაღაცა ხასიათს და ასე შემდეგ, ის არის ძალიან კმაყოფილი. თქვენი გახსენებითაც კი ადამიანი ძალიან კმაყოფილია. რას გრძნობს თქვენს მიმართ, ნახოთ, რას გრძნობს თქვენს მიმართ. ო, რაღაცა ისეთი არაორდინალური პიროვნება, თქვენი რჩეული. ესე იგი, როგორ გითხრათ, ახლა იმდენად ნანობს რაღაცას, რაც მან არ გააკეთა. ეს გაკეთება ძალიან სურდა, მაგრამ არაფერი არ გააკეთა ამისათვის. იმდენად ნანობს, რომ ფაქტიურად საერთოდ არაფრის სურვილი არ აქვს ადამიანს. ну, რა თქმა უნდა, ახლა ეს ადამიანი საზოგადოების თვალში აკეთებს ყველაფერს, რაც საჭიროა, დაუშვათ მუშაობს თუ როგორც არის, ну, რასაც რითიცა რაღაცით არის დაკავებული, მაგრამ ეს არის მისთვის აი რაღაცა, რო თავის საფიქრალს იმას, რო თქვენზე ამდენს დარდობს, გაიქცეს. და ასე ვთქვათ, სხვა რაღაცაში მოახდინოს სუბლიმაცია. ანუ ადამიანი ახლა ძალიან ცუდ მდგომარეობაშია. მას ძალიან უჭირს. თუმცა იმედი აქვს, რომ სადღაც მაინც გამოსწორდება ყველაფერი. რადგან ის არის ძლიერი, ის ასე ვთქვათ, გამოსავალს ნებისმიერი სიტუაციიდან მოძებნის. ასე ფიქრობს. მაგრამ უჭირს, აი ძალიან უჭირს. რატომ უჭირს ასე ძალიან? რა მოხდა თქვენს შორის, ნახოთ. საერთოდ ურთიერთობა უჭირს თქვენთან. ძალიან უჭირს. მისთვის ეს არის, არ ვიცი, თავის ტკივილი ძალიან დიდი. თუმცა დანებებას არ აპირებს, ძალიან ისეთი აზარტული მამაკაცია. ნუ, მამაკაცი ახლა ძირითადად ქალბატონები უყურებთ ჩემს ვიდეოებს და ამიტომ ვამბობ მამაკაცი. ძალიან აზარტულია, ძალიან იმპულსური, ძალიან ცეცხლოვანი, ტემპერამენტიანი, მაგრამ თქვენ ის არ გსურთ რატომღაც. მისი აზრით, რა თქმა უნდა. თქვენ ყველაფერი, ასე ვთქვათ, შეწყვიტეთ. ის ასე ხედავს თქვენს ურთიერთობას, რომ თქვენ ურთიერთობას შეწყვიტეთ. ან იმიტომ, რომ არ გსურთ ამ მამაკაცთან ურთიერთობა, ან სხვა გყავთ. ეჭვიანობის მომენტებიც არის ძალიან დიდი. ამის გამო ის ნერვიულობს, დეპრესიაშია, გული აქვს ნატკენი და თავს გრძნობს ძალიან ცუდად. არაფრის გაკეთება არ უნდა საერთოდ, იმიტომ რომ ფიქრობს, რომ აზრი არ აქვს. ნუ კარგით, ნახოთ ორი კვირის განმავლობაში, ან ორი თვის განმავლობაში, ორი კვირიდან ორ თვემდე. რას მოიმოქმედებს ეს ადამიანი თქვენთვის? რას გააკეთებს?
ესე იგი, რაღაცა ცოტა რთული სიტუაცია გაქვთ, მაგრამ ეხლავე გავირკვევი. პირველ რიგში ის თვალყურს გადევნებთ მუდმივად. ინტერნეტის საშუალებით, სოციალური ქსელების საშუალებით. ყოველთვის. რაღაცა თქვენ რას მოიმოქმედებს ვიკითხე, მაგრამ მაინც ამოვიდა ესეც, რომ თქვენ ხართ მისთვის მთელი სამყარო. თქვენ ხართ მისთვის იდუმალი, ამოუცნობი, საშინლად სასურველი. აი ამ სიტყვას გამოვიყენებ. ძალიან ეჭვიანობს თქვენზე, ძალიან ეჭვიანობს ადამიანი. აი ძალიან დარდობს, ღამები არ ძინავს. შეიძლება აქ ადგილი აქვს სასიყვარულო სამკუთხეს, მას ყავს ოჯახი. ძილში თქვენ ესიზმებით. ცხადში მას ყავს მეუღლე. ანუ როდესაც გაიღვიძებს, სახლში ხვდება მეუღლე. შეიძლება ზოგ შემთხვევაში ეს იყოს დედა, დაუშვა თქვენი რჩეული, ვინც ჩაიფიქრეთ, არ არის ცოლიანი. ამ შემთხვევაში შეიძლება სახლში ყავს დედა და არა ცოლი. მაგრამ ვინც უბრალოდ იცით, რომ ცოლი ყავს, ესე იგი ცოლი, მეუღლე. და ამის გამო ის ტირის, რომ როცა გაიღვიძებს ის, თქვენ მის გვერდით არ ახართ, თქვენ მის გვერდით არ იხვიცებთ. ეს დეპრესია შეაქდებს თქვენს ადამიანს. და რას მოიმოქმედებს? დაგირეკავთ აუცილებლად. სოციალური ქსელის საშუალებით მოგწერთ, შემდეგ დაგირეკავთ. რაღაცნაირად შეგახსენებთ. Ну, ზოგ შემთხვევაში შეიძლება ეს ადამიანი თქვენთან ერთად მუშაობს, ან გაქვთ საერთო ბიზნესი, ან სამსახური, ან რაღაცით დაკავშირებულია თქვენთან საქმიანი სფეროთი. აი ამ კუთხით შეგახსენებთ თავს და არა რომანტიკული კუთხით. სამსახური, ფინანსები და ამდაგვარი ოფიციალური საკითხები, რადგან თავს იკავებს ის, რატომღაც რომანტიულობის გამომშღავნებისაგან, გრძნობების გამომშღავნებისაგან მაქსიმალურად იკავებს თავს, რადგან იცავს თავის ინტერესებს. იცავს. ასევე უფრთხილდება მის ფინანსებს და ამიტომ. თუმცა ძალიან სურხათ, სასტიკად სურხართ, აი აღარ შეუძლია ისე. თითქოს ადამიანი მაზოხისტია, რაღაცნაირად იწვალებს საკუთარ თავს. თითქოს აი უთქვენობას ითმენს, რაღაცა ამ სტილში არის. პრინციპში მოქმედებები არის მცირე ძალიან. დარეკვა, მოწერა და საქმიანი ურთიერთობა. რაც არ უნდა გასაკვირი იყოს სასიყვარულო გაშლისთვის. ეს არის მხოლოდ საქმესთან დაკავშირებით. ოფიციალური ურთიერთობა. რადგან ის არის დეპრესიაში, რადგან ის არის გაუგებრობაში, რადგან ის არის საფიქრალში. ეს ყველაფერი მას ხელს უშლის, რომ რაიმე მოიმოქმედოს თქვენთვის. უახლო ესე ორი კვირის ან ორი თვის განმავლობაში. ნახოთ რჩევა თქვენთვის, როგორ უნდა მოიქცეთ თქვენ ამ შემთხვევაში. თქვენ რატომღაც ასეთი რჩევა ამოგდით. უნდა იყოთ მკაცრი მის მიმართ, უნდა იყოთ ცივი მის მიმართ. არ უნდა დაანახოთ არც თქვენ გრძნობები, როგორც ჩანს, რაღაცას ამუშავებს ადამიანი კარმას. და ასე საჭირო
სავარაუდოდ, აი რაღაცნაირად ციბრალული გამოიწვია ჩემში, თუმცა ძალიან ძლიერი მამაკაცია, მაგრამ მაინც რაღაცნაირად თითქოს შემეცოდასავით, ასე რომ დარდობს, მაგრამ ალბათ ასე არის ამ ეტაპზე მისთვის საჭირო, რათა რაღაცა გაიაზროს, რაღაცა გააცნობიეროს. ამიტომ თქვენც ეს მოგეთხოვებათ, კონტროლი საკუთარ თავზე, რომ გააკონტროლოთ თქვენი თავი, იყოთ ცივი, იყოთ ლამაზი, მაგრამ მიუწვდომელი მისგან. და პარალელურად მიხედოთ თქვენს ცხოვრებას, გაერთოთ, ეხა დღესასწაულები მოდის და ისე ამოვნოთ ამისაგან. შესაძლებელია თქვენთვის მხიარულება, ფლირტი და ასე შემდეგ სხვა მამაკაცებთან. ანუ გართობა, დღესასწაული, არავითარ შემთხვევაში ნერვიულობა, არავითარ შემთხვევაში დარდი და ლოდინი თუ როდის მოვა ის. ამ ეტაპზე მოგეთხოვებათ ესე. იყოთ მიუწვდომელი მისგან, იყოთ რაღაცნაირად ძალიან ისეთი გონებამახვილი და თითქოს ცოტა სარკასტულიც კი მის მიმართ, მაგრამ მომხიბვლელი, ელეგანტური და არახელმისაწვდომი. უფრო გადაერთეთ სამუშაოზე, უფრო გადაერთეთ იმაზე, რომ გაერთოთ მეგობრები და ასე შემდეგ. აი ასეთი უცნაური რჩევა ამოგივიდათ. გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს. გადავიდეთ მეორე ვარიანტზე, ვინც აირჩიეთ ფირუზი. რას ფიქრობს თქვენზე ადამიანი? ეს ადამიანი ცხელავს, ნერვიულობს, განიცდის. რატომღაც თქვენი ჩაფიქრებული ადამიანები, პირველი ვარიანტიც და მეორე ვარიანტიც, ესე საფიქრალში არიან რატომღაც. კიდევ ვიმეორებ, პირველი ორი სამი არკანისაგან, თუ იგრძენით, რომ ეს თქვენი ვარიანტი არ არის, არ უყუროთ. განვაგრძოთ კიდე, რას ფიქრობს თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი თქვენზე. ო, თქვენს ადამიანს მეორე ვარიანტი სურს მოსვლა საჩუქრით თქვენთან და ამის შესახებ უნდა რომ გაგაგებინოთ სატელეფონო ზარით, თანაც სასწრაფოდ. ასეთი რაღაცა ოპტიმისტური ფიქრები აქვს, მიუხედავად იმისა, რომ დავინახე, რომ ღელავს, შეიძლება ეს არის ეიფორია მისი. რაღაცნაირად სიხარულისაგანაც კი იყოს შესაძლოა გამოწვეული. კიდევ რას ფიქრობს? რას ფიქრობს თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი თქვენზე? ძალიან უყვარხართ. ძალიან უყვარხართ. ფიქრობს, რომ თქვენ ხართ მისი მეორე ნახევარი. ამისათვის მან უნდა იმუშაოს ბევრი, პირდაპირი გაგებითაც უნდა იმუშაოს. და თქვენთანაც, ანუ რაღაცა სჭირდება, ასე ვთქვათ, ენერგიის დახარჯვა, რომ ქონდეს მას კარგი ურთიერთობა. ასევე ნანობს რაღაცას, რაც სატელეფონო საუბრით შეიძლება რაღაცა ცოტა გეოხეშათ, ანუ ხეში რაღაცა გითხრათ ტელეფონზე. ამას ძალიან ნანობს, იმიტომ რომ მიაჩნია, რომ თქვენ არ ემსახურებთ და თქვენ ყოველთვის მართალი ხართ. კიდევ რას ფიქრობს? ოу, არაჩვეულებრივი. ეს იგი, თქვენზე უკეთესი მისთვის არავინ არ არსებობს ამ სამყაროში. თქვენ ხართ ლამაზი, ჭკვიანი, გონიერი, უნარებით და შესაძლებლობებით სავსე. არაჩვეულებრივ ადამიანად ქედავთ, არაჩვეულებრივ. მაგრამ ამ ეტაპზე ფარულად, რატომღაც.
რატომღაც მალავს თითქოს ამ თქვენს ურთიერთობას ის. ნახოთ, რას გრძნობს ეს არაჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც ძალიან მომეწონა, რადგან გამახარა რაღაცნაირად, რომ თქვენ ასე უყვარხართ. ესე იგი, აქაც თითქოს მონატრება არის. ანუ შეიძლება თქვენს გვერდით არის, მაგრამ მაინც რაღაცნაირად ენატრებით, იხსენებს თქვენთან ერთად გატარებულ დროს. როდესაც ერთად თავს ძალიან კარგად გრძნობდით, ძალიან კარგად, რაღაცა თქვენ როცა გიხსენებთ, თითქოს მის გულში მზის სხივები შედის, რაღაცა ესეთი კარგი შეგრძნებები აქვს. ანუ უყვარხართ ეს გარდაუვალი, ანუ თავიდანვე დავინახე, რომ ძალიან უყვარხართ მას, ძალიან. თქვენ ხედავთ მის მეუღლედ, მისი მომავალი შვილების დედად და ასე შემდეგ. აი ესე აღგიქვამთ ადამიანი, მისი ცხოვრების მთავარ სიყვარულად აღგიქვამთ. რაღაცა, რასაც ნანობს, რაც გაწყენინათ დაუშვათ თავისი სიტყვით. ფიქრობს, რა გითხრათ, ნაზი სიტყვები, რაღაცა ტკბილი საალერსო სიტყვები, რომ გადაგავიწყოთ ის. მაგრამ მაინც უჭირს თქვენს ხასიათთან, იმიტომ რომ თქვენ ხართ აი ხასიათიანი ქალბატონი. დაუშვათ, რამე შეეშლება ეგრევე თქვენ, ასე ვთქვათ, ხმალს იშიშვლებ, თავს წააცლით, ნუ მეტაფორულად, რა თქმა უნდა. ასე ხედავთ ის. და რადგან ეხა ფარული ხართ მისთვის, ანუ კარტის მიხედვით, რაღაცნაირად მის გვერდით თქვენ არა ხართ, მას აქვს უზომო, ასე ვთქვათ, უზომო თქვენს მიმართ ეს არის წამის შესაბამისი სიტყვა, ვერ მომცედნე, მიზიდულობა, დიახ, გამახსენდა მიზიდულობა, როგორც მაგნიტი ისე იზიდავთ. ცდილობს ხოთაშორის გაექცეს აი ამ შეგრძნებას, მაგრამ ვერ ახერხებს, რადგანაც აი ძალიან იზიდავთ თქვენ, თქვენი ქარიზმით, თქვენი მომხიბვლელობით, თქვენი ჭკუით, თქვენი იდუმალებით, რომ ბოლომდე არ ეხსნებით. აი ეს მას აგიჟებს, ჭკუიდან გადაყავს და იზიდავთ მუდამ თქვენთან უნდა, მუდამ. აი ამას გრძნობს თქვენს მიმართ. რას მოიმოქმედებს უახლოესი ორი კვირის განმავლობაში თქვენთვის? რას მოიმოქმედებს ეს თქვენს მიერ ჩაფიქრებული არაჩვეულებრივი მამაკაცი? გილოცავთ მეორე ვარიანტი, ვინც აირჩიეთ. აი ძალიან მიხარია, როდესაც საერთოდ გაშლაში ამოდის რაღაცა სასიამოვნო მოვლენები, მეც უზომოდ გახარებული ვარ რატომღაც. ესე იგი, გადაწყვეტილი აქვს მოვიდეს თქვენთან აუცილებლად და ისე გაგახაროთ, რომ ნუ სიხარულის საგარო ხტუნვას დაიწყეთ. ეხა კიდე დამატებით არკანებს არ ამოვიღებ, რას გულისხმობს ის ამაში. რასაც გულისხმობს, როცა მოვა, გაგიხმოვანებთ და როცა იქნებით ძალიან გახარებულები, მაშინ გაგახსენდებათ ჩემი სიტყვები. გისურვებთ ყველაფერს საუკეთესო ცხოვრებაში და ბედნიერებას. ძალიან მიხარი ხართ მეორე ვარიანტი. და ამოვიღოთ რჩევა თქვენთვის, როგორ უნდა მოიქცეთ ამ მამაკაცთან ურთიერთობაში. აღარ დავამატებ სხვა არკანს, ეს არის ზომიერება რჩევაში და ეს არის არაჩვეულებრივი რჩევა. ზომიერება, ბალანსი, არა მარტო მამაკაცთან ურთიერთობაში, არამედ საერთოდ ყველაფერში ასაჭირო ცხოვრებაში. მით უმეტეს ეხლა მოდის დღესასწაულები, ყველაფერში ზომიერება არის საჭირო.
დასალევში, საჭმელში გაგიკვირდებათ და სიყვარულშიც კი. ანუ რჩევა არის თქვენთვის, იყავით მშვიდი, იყავით განუმეორებელი, ისეთი როგორიც ხართ, უნიკალური, ლამაზი, გაწონასწორებული და ყველაფერი კარგად გექნებათ. აი, ესეთი არაჩვეულებრივი უმაღლესი არკანია მოგივიდათ რჩევაში, რომელიც გეუბნებათ, ენდეთ საკუთარ გულს და ის მიგიყვანთ ბედნიერებამდე. დიდი მადლობა, რომ უყურეთ, გესურებთ ყველაფერ საუკეთესოს, პირველ ვარიანტსაც, მეორე ვარიანტსაც და საერთოდ ყველას, ვინც კი გახსნის ჩემს ვიდეოს და უყურებს. მადლობთ.